La Cour Please be seated. I declare open the public hearing on the merits in the case of Georgia versus Russia number 2. Personalურად ჩემთვის ეს საქმე ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია. იმდენად რამდენადაც ამ საქმისაკენ, ამ მოსმენისაკენ მე მოვდიოდი მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრების განმავლობაში და კარიერის განმავლობაში, რადგან თვითონ იურისტი ვარ. მომიწია 90-იანი წლებიდანვე, 91 წლიდან კონფლიქტების საკითხებზე მუშაობა და ყველა ჩვენი მცდელობა მიმართული ჩემი თაობის, ჩემი სხვების მიმართული იყო იქით, რომ დაგვეტოვებინა, შეგვექმნა ისეთი რაღაც, რაზეც შემდეგი თაობა მოსულიყო, ისევ გაეგრძელებინა ეს დანატოვარი, ყველა ამ კარიერული თუ ცხოვრებისეული ნაბიჯების შემდეგ მოხდი იუსტიციის სამინისტროში და ამისათვის მადლობელი ვარ იუსტიციის მინისტრის და ჩემი თანაგუნდელების, ჩემი კოლეგების, რამაც შესაძლებლობა მომცა ის, რაც დაწყებული იყო და დაუმთავრებელი 90-იანი წლებიდან დამესრულებინა იუსტიციის სამინისტროს შემადგენლობაში. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. დღეს ამ შენობაში გაიმართება დასკვნითის ხდომა საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ ნომერი 2. მხარეების საბოლოოდ წარმოადგენენ საკუთარ პოზიციებს, საკუთარ მტკიცებულებებსა და არგუმენტებს, რომლის შემდეგაც 17 სასამართლისაგან შემდგარი დიდი პალატა იმსჯელებს იმაზე, თუ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ საქმეზე. როგორც ალბათ სათაურიდან მიხვდით, ეს მეორე საქმეა ჩვენი საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. პირველი ეხებოდა 2006 წელს ქართველების ეთნიკური ნიშნით დეპორტაციას რუსეთიდან, რომელიც გადაწყვეტილია დასრულებულია, თუმცა დღემდე არ არის საბოლოო ჯამში სანქცია მიღებული სასამართლოს მიერ. რაც შეეხება მიმდინარე საქმეს, იგი უაღრესად მნიშვნელოვანია, რადგან მას ემყარება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის სამართლებრივი საფუძველი. First question for the court is whether the alleged violations fell within the jurisdiction of the Russian Federation, as that term is understood in Article 1 of the Convention. Specifically, whether the Russian Federation exercised authority or effective control over the territories where the violations took place at the time the violations took place. Თავარი საკითხი მაინც საბოლოო ჯამში ეხება რუსეთის მიერ ეფექტური კონტროლის დადგენის საკითხს. რა კომპეტენციის ფარგლებში შეუძლია სტრასბურგის სასამართლოს ეს დაადგინოს? ანუ რითი შეიძლება მან იხემძღვანელოს, იმიტომ რომ პირობითად რა ვიყოთ, ის კონვენცია ამის დადგენის შესაძლებლობას არ აძლევს, რა არის ის კომპეტენცია, რომლითაც სტრასბურგის სასამართლოს შეუძლია დაადგინოს ეს ფაქტი? ეს არის პრინციპი ეფექტური კონტროლის, რომელიც ჩამოყალიბდა და ჩამოყალიბებულია სასამართლო პრაქტიკის მეშვეობით. სასამართლო პრაქტიკაში გამოიკვეთა ეს პრინციპი, ეს იმას ნიშნავს, რომ სასამართლო პრაქტიკის საშუალებით, პრეცედენტული სამართლის საშუალებით დამკვიდრდა. ეს მთელ რიგ საქმეებშია, ეს არ არის ახალი პრინციპი. გასაგებია, ხო? ანუ სად არის პრეცედენტი ამისი თუ გახსენებთ? ბოლო ყველაზე შესაბამისი მაგალითად არის ილაშკუ მოლდოვისა და რუსეთის წინააღმდეგ. ილაშკუში სხვათა შორის სასამართლო ლაპარაკობს ეგრეთ წოდებულ გადამწყვეტ ზეგავლენაზე, decisive influence, რაც რუსეთის ფედერაციას ჰქონდა დნესტრისპირესთან დაკავშირებით. საბოლოო ჯამში შეიძლება ამას, აი ამ
პირობითა თუ ამ ფორმულირებას დაეთანხმება სასამართლო და მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, უწოდოთ, რომ ეს არის გარკვეული თვალსაზრისით, აი ტერმინი ოკუპაციის დაფიქსირება სამართლებრივად. ერთგვარად კი, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის პარგლებში იმ მოვლენებს, რასაც ჩვენ ვუწოდებთ ოკუპაციას, მაშინ საკონვენციო პარგლებში, კონვენციის, ადამიანის უფლებათა კონვენციის პარგლებში იგივეა ეს ეფექტური კონტროლი. Important allegation in this case is that Russia fired an Iskander missile at the central square in Gori on the 12th of August 2008, killing amongst others the Dutch journalist Stan Storemans. Given that the attack happened as Georgian forces had left Gori and as Russian forces were arriving, we can guess who fired the mortars, given Georgia's consistent response to Russia's advance, even as it proceeded through Georgian villages where they fired cluster missiles. However, Georgia and its allies did their best to blame Russia. ერთი ეპიზოდი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდია ამ საქმეში, არის ეს ისკანდერის გამოყენების საკითხი. რუსეთის მხარე არათუ არ ამტკიცებს, როგორც ეს ჩვენმა დამცველმაც აღნიშნა ამ მოსმენაზე, რომ თქვათ ან სამხედროების წინააღმდეგ გამოიყენა ან რაღაცა, მიუხედავად იმისა, რომ სხვას არ შეეძლო მისი გამოყენება, ამ იარაღის გამოყენება. არამედ ის უბრალოდ გამორიცხავს მთლიანად ამ იარაღის გამოყენების შესაძლებლობა. როგორ ფიქრობთ, რატომ ცდილობს ის ზოგადად ფაქტის უარყოფას? ეს არის სწორხაზოვანი დაცვის სტრატეგია. თანაც ისეთი, რომელიც როგორც თქვენ აღნიშნეთ, უფრო ამახვილებს ყურადღებას მათი მხრიდან სისუსტეებს, იმიტომ რომ თუნდაც რომ მოეყვანათ რაიმე არგუმენტი, რომ იქ იყო სამიზნე, სამხედრო ობიექტი ან სამხედროები, მაგრამ შემდეგ უნდა დაემტკიცებიათ პროპორციულობის ტესტი. ალბათ იქაც გაიხლართებოდნენ, აქედან გამომდინარე არჩიეს, რომ ესეთი ყრუ უარყოფის მდგომარეობაში გადასულიყვნენ. The only evidence was purported photographs of the scene and of pieces of the missile, and much of that initial material has disappeared from the internet. But some is preserved in a report on Mr. Storemans' death by his Dutch TV channel in 2009. So quite plainly, this video is fake. First, I would like to ask you about your documentary because the Russian side said that all the footages that prove that the Iskander was used on 12th of August 2008 was false and fake. It's incredible that they call it fake, that there was an Iskander missile landed on the Gori square. I understand why they deny it, because it's a unique missile that was only under the responsibility of the Russian forces. So they deny it, but how do they deny it? They leave out hundreds of pieces of the Iskander missile that have been found on and around the square, and they pick out just one piece of evidence, a film of one piece of evidence that was found under rather suspect circumstances. But even if that is true, even if it was suspect, it still doesn't deny the hundreds of pieces of the Iskander missile that had been found on and around the Gori square. The Russian delegation doesn't even mention this. And as far as I'm concerned, you only need one piece of the murder weapon to prove the existence of the murder weapon. And in this case, the Iskander was the murder weapon, delivering the cluster ammunition on the square. It's a war crime to launch a missile towards the center of a town, at that time 20 kilometers behind the front lines, just an hour before the official ceasefire would be signed. There was no military reason
to aim the missile at a town that had been evacuated the night before. It was a ghost town. Nonetheless, the Russians decided to hit the center of the square in Gori. There was no military reason for them to do this, and therefore it was a war crime. No doubt about it. What was your feelings today on the hearing? I found it difficult. I was flabbergasted because the line of defense was so absurd that it's difficult to accept. I can assure you, and I was on the square, this is not fake evidence, the Iskander missile landed on the square, bringing to explosion and a cluster bomb that killed not only Stan Storemans, my colleague, but seriously wounded my Israeli colleague. Even I have parts of the cluster ammunition in my arms and legs, but it also killed 12 Georgian civilians on the square and wounded even more. That would be the case if Russia were saying, yes, we did bomb that village, and we bombed it because there was a military target right in the middle. And we know that the civilians were going to get killed, but we took a view that that was such a high-value military target that there was a proportionality, an acceptable level of civilian casualties as collateral damage. And then it would be a proportionality analysis. But we're not in that decision because their strategy has been to deny and obfuscate and throw as much confusion as they hope that they can. რუსეთის გამოსვლის დროს მთელი მათი გამოსვლა იყო აგებული იმაზე, რომ ერთის მხრივ მოეხდინათ ჩვენი მტკიცებულებების დისკრედიტირება, რომ ეთქვათ, რომ ეს ყველაფერი გაყალბებულია, ან და ვთქვათ თვითონ საქართველოს ხარემ დაბომბა რაღაც ტერიტორიები, რაღაც ასე შემდეგ. მეორეს მხრივ მუდმივად ცდილობდნენ აქეთ დაედოთ ბრალი რაღაც გარკვეულ ნაწილებში და თუ ბრალსდებ, ალბათ უფრო კორექტული იქნება სადღაც სასამართლოში ამის შესახებ იყოს ჩივილი. როგორც სახელმწიფოს მათ სრული უფლება ჰქონდათ, თუ ისინი თვლიდნენ, რომ საქართველოს რაიმე გადაცდომა ჩაედინა 2008 წლის ომის განმავლობაში, ესარგებლად იგივე უფლებით, რითაც ისარგებლა საქართველოს და შემოეტანათ საჩივარი. მაგრამ ის ფაქტი, რომ მათ მხოლოდ რიტორიკის დონეზე განაცხადეს და ეს არ გაუკეთებიათ, მიუთითებს, რომ მყარი არგუმენტი ამ მხრივად არ არის. Mr. President, may I just say this in wrapping up? This litigation represents a significant challenge for the court and a test of its unimpeachable reputation for independence from political interference. It's an open secret that Russia has been lobbying in public and in private for a favourable outcome, mumbling dark threats that it will de-ratify the convention and starve the court of funding if the case goes against it. It seems the Kremlin hopes somehow to pressurise the court into a ruling that flies in the face of the evidence, or at least to bolt together some face-saving judgment of Solomon. And if that is indeed their political calculation, then they are reckoning without this court's well-deserved reputation for fearless and objective adjudication, regardless of the political consequences. There is no middle ground in adjudicating this case. The evidence is all one way. This case calls upon the court to demonstrate that it is capable of dealing fully and faithfully not just with cases involving the fine-tuning of domestic administrative law in Western Europe, but also with cases involving gross human rights violations committed on a mass scale in the eastern reaches of the continent. That is this court's mandate, and it's its clear duty, and it is the standard against which the credibility of the court's judgment will be evaluated. The standard of proof has more than adequately been met. There is plainly a coexistence of sufficiently clear facts and sufficiently strong inferences, establishing both the existence of an administrative practice and the commission of widespread violations. Mr. President, Georgia is confident that the court will
reflect this in its judgment. დასკვნით სიტყვაში ჩვენმა დამცველმა საკმაოდ ერთი შეხედვით პოლიტიკური განცხადებები გააკეთა, როდესაც სასამართლოს მიუთითა, რომ არსებობს რუსეთის მხრიდან შანტაჟის შესაძლებლობა, მოსყიდვის შესაძლებლობა, ასე შემდეგ და სასამართლოს თითქოს მოუწოდა, რომ არ წამოეგოს ამაზე ყველაფერზე და მიიღოს საკუთარი რეპუტაციის და იმიჯის შესაბამისი გადაწყვეტილება. ამის საფრთხე დაინახა მან და იმიტომ ილაპარაკა ამაზე ყველაფერზე, თუ რისი პრევენცია იყო ეს. არავით არ მითითება, უბრალოდ ჩვენ გამოვთქვით მყარი რწმენა, რომ სტრასბურგის სასამართლო იქნება მოწოდების სიმაღლეზე და როგორც არაერთხელ განმიცხადებია, დაადასტურებს იმას, რომ არის უზენაესი არბიტრი ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით ევროპული საჯარო წესრიგის ფარგლებში. I thank the parties for their submissions. The court will now deliberate on the merits. The judgment will be delivered later. The parties will be informed of the date of delivery. I declare the hearing closed. 2018 წლის 23 მაისი. მოსმენა დასრულდა, შეიძლება ითქვას, სასამართლო პროცესი დასრულებულია საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ საქმე ნომერი 2. მოსამართლეები გავიდნენ გადაწყვეტილების გამოსატანად, პროცედურულად გადაწყვეტილება დღეს მიიღება, თუმცა მის გასაჯაროებას შეიძლება რამდენიმე თვე დასჭირდეს. ჩვენ კი იზღად აქვშენია მოთმინები დაველოდოთ გადაწყვეტილების გამოცხადებას, რომელზეც როგორც მოსამართლე თავმჯდომარე მოსამართლემ გვამცნო, შეატყობინებს მხარეებს როდის იქნება.